სოფლის სტატისტიკის მონაცემებით არა გადამდები დაავადებებით გამოწვეული სიკვდილიანობის მიხედვით ავთვისებიან სიმსივნეების მეორე ადგილი უკავიათ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის 2014-2015 წლის ანგარიშით საქართველოში სიკვდილიანობის 97% გამოწვეული არის არა გადამდები დაავადებებით და ტრავმით. რაც შეეხება ონკოგინეკოლოგიას, სიკვდილიანობით პირველ ადგილზე ონკოგინეკოლოგიაში არის საკვერცხე სიმსივნე, იგი ყველაზე ვერაგი დაავადებაა და მისი აგრესიულობა გამოწვეული არის სიმპტომების გვიან გამოჩენით, რაც იწვევს სიცოცხლის ხანგრძლივობის შემცირებას. 24 თებერვალი მოწოდებული არის დღე საკვერცხის სიმსივნის ცნობადობის ამაღლებისთვის, რომ პაციენტებმა მომართონ კლინიკას და ჩაიტარონ სკრინინგი. საკვერცხე სიმსივნეები იყოფა კეთილთვისებიან, მოსაზღვრე და ავთვისებიან სიმსივნეებად. საკუთრივ ავთვისებიანი სიმსივნეები იყოფა მორფოლოგიის მიხედვით ეპითელურ სიმსივნეებად და არაეპითელურ სიმსივნეებად. ასევე გამოყოფენ საკვერცხე სიმსივნეებში მეტასტაზურ სიმსივნეებს. ეს არის სიმსივნე, რომელიც წარმოშობილი არის სხვა ორგანოში და შემდგომ არის იმპლანტირებული საკვერცხეში. მაგალითად, ძუძუ სიმსივნეების შემთხვევაში, კუჭის, მსხვილი ნაწლავის, აპენდიქსის და ასე შემდეგ. საკვერცხის სიმსივნეების პათოფიზიოლოგიის თეორიები დაფუძნებულია რამოდენიმე კონცეფციაზე. საკვერცხის უჯრედების არაპროგნოზირებად გამრავლებაზე და ახალი მტკიცებულებებით დამტკიცდა, რომ საკვერცხის სიმსივნეების უმრავლესობა წარმოშობილი არის საშვილოსნოს მილიდან. საკვერცხის სიმსივნის წარმოშობის ზუსტი მიზეზები დღესდღეობით უცნობია, მაგრამ არის რამოდენიმე მთავარი რისკ ფაქტორი. ეს არის ქალბატონები, რომლებსაც არ აღენიშნათ ორსულობა ან მშობიარობა, ქალბატონებს, რომელსაც ადრე დაიწყოთ მენსტრუალური ციკლი ან გვიანა აქვთ მენოპაუზა, ქალბატონებს, რომელსაც აქვთ ჰორმონული პრობლემები და ქალბატონებს, რომელსაც აქვთ გენეტიკური პრობლემები, გენეტიკური რისკ ფაქტორი. ეს ნიშნავს იმას, რომ პაციენტები, რომლებსაც პირველი და მეორე რიგის ნათესავი, საუბარი არის დეიდაზე, ბებიაზე, დეიდაზე და ასე შემდეგ, დაავადებული იყვნენ საკვერცხის სიმსივნით, ან პაციენტებმა უნდა ჩააბარონ ანალიზი BRCA გენის მუტაციაზე, თუ დადგინდა, რომ ეს გენი არის მუტირებული, ან პაციენტებს მაღალი რისკი აქვთ იმისი 90-96%, რომ გარკვეულ ასაკში, საუბარია 40-დან 45 და ზემოთ ასაკში, მათ დაუდასტურდეთ საკვერცხის სიმსივნე, ზუსტად ამიტომ უნდა მოგმართონ და ჩავატაროთ სკრინინგი. საკვერცხის სიმსივნეს სიმპტომები დასაწყის სტადიებში არ ახასიათებს. სიმპტომები ძირითადად ხდება მესამე-მეოთხე სტადიაში. ჩვენ მოგმართავენ პაციენტები ჩივილებით, მუცლის ზომაში ზრდა, მოკლე პერიოდში წონაში სწრაფი კლება. ამ დროისათვის პროცესი შორს არის წასული. სწორედ ამიტომ ურჩევთ პაციენტებს, ისინი რომლებიც არიან რისკ ჯგუფში, დროულად მომართონ კლინიკას და ჩაიტანონ სკრინინგი. საკვერცხის სიმსივნის დიაგნოსტირებისთვის გამოიყენება შემდეგი კლინიკო-ლაბორატორიული გამოკვლევები: ონკომარკერების კონტროლი, ასევე მცირემენჯის და მუცლის ღრუს ულტრავიოლეტი გამოკვლევა, მაგნიტურეზონანსული გამოკვლევა და კომპიუტერული ტომოგრაფია და, რაც მთავარია, მორფოლოგიური მასალის შესწავლა. როგორც აღნიშნეთ, საკვერცხის სიმსივნის დროს სკრინინგი უმნიშვნელოვანესია. ამას მეტყველებს სტატისტიკაც. პირველი სტადიის საკვერცხის სიმსივნის დროს სიცოცხლის ხანგრძლივობა 90-95%-ია. როდესაც მესამე სტადიაში უკვე სიცოცხლის ხანგრძლივობა არის 30-35, ხოლო მეოთხე სტადიაში სიცოცხლის ხანგრძლივობა არის 15-17%. ნიუ ჰოსპიტალში, ისე როგორც სხვა წამყვან კლინიკებში, არის ონკობორდი, რომელშიც მონაწილეობენ მკურნალი ექიმი, ქირურგი, კლინიკური ონკოლოგი, რადიაციული ონკოლოგი, მორფოლოგი. ისინი ერთად წყვიტავენ მკურნალობის ტაქტიკას. უნდა ჩატარდეს თუ არა ქირურგია და საჭირო არის თუ არა ქირურგიით დაწყება, თუ უმჯობესია დავიწყოთ ქიმიოთერაპიით, მერე მოხდეს პაციენტის ხელახლა შეფასება და დაგეგმა ტაქტიკის: ქირურგია თუ ქიმიოთერაპია. ECHO პროექტი არის პროექტი, რომელიც ხორციელდება ნიუ ჰოსპიტალში, IGCS-ის, ეს არის საერთაშორისო ონკოგინეკოლოგიური ასოციაციის მიერ. მასში ჩართულია მსოფლიოს წამყვანი კლინიკები და ვირტუალურ ონკობორდზე ხდება განხილვა ყველა პაციენტის და მათი მკურნალობის ტაქტიკის დადგენა. ეს პროექტი არის უფასო და ხელმისაწვდომია ნიუ ჰოსპიტალსის ყველა პაციენტისთვის.